მოგესალმებით, თქვენ უყურებთ მედია პორტალს გოგა ჯიჯიჯი. მე ვარ ნიცა გვერდი წითელი. დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ჩვენს პარტნიორ კომპანიებს, სპორტ კომპლექს არენას და სილომეზის სალონ ალექსანდრას. ახლა კი გთავაზობთ ბლიც ინტერვიუს მსახიობ გიორგი ბოჭორიშვილთან და მინდა გითხრათ, რომ ჩვენი დღევანდელი ინტერვიუ იწერება ბარ რესტორანში ლა ტრუფე, რომელიც მდებარეობს თამარაშვილის 4 ნომერში და თუ გსურთ კარგი და დასამახსოვრებელი დრო გაატაროთ, აუცილებლად უნდა მოგბრძანდეთ ამ ადგილას. მოგესალმები გიორგი, დიდი მადლობა, რომ დაგვთანხმდით ინტერვიუზე. პირველ რიგში როგორი განწყობა გაქვს? Шенери. Мне интересно, რა შეცვლიდი ჩვენს ქვეყანაში პრეზიდენტი რომ იყო? Президент რომ იყო, შეცვლიდი არ ვიცი რა შევეცდებოდი, რომ კარგი ქვეყანა რაღაცნაირად კარგისკე შემეცვლა. თავ გადავაყენებდი თავრობას. დღე რომელმა ჩვენი ცხოვრება შეცვალა? შარშან დეკემბერში სპექტაკლი მქონდა, რომელმაც ჩემი ცხოვრება შეცვალა. ტრადიცია რომელიც მომწონს, სტუმართ მოყარეობა, არ ვიცი თუ რაღაც სტუმარ მასპინძლობა. Традиция, რომელიც არ მომწონს, უფრო ალბათ მაინც ვიტყოდი, რომ ეს რაღაც მოკლე წარსული, ჩვენი წარსულში ხაი პოსტსაბჭოთა პერიოდში ჩამოყალიბებული რაღაც ტრადიციები, რომელიც ალბათ არ არის გაცნობიერებული და არ არის რაღაცა კულტურული, ჩვენი თქვათ კულტურული წარსულის ნაწილი, აი ეს ტრადიციები რაღაცები მეორე არ მომწონს. ბიბლია ჩემთვის არის საინტერესო რაღაცა ადამიანის კაცობრიობის ისტორიის რაღაცა მოცემულობა, არაფერი ისეთი განსაკუთრებული. Цигни, რომელიც ბოლოს წავიკითხე, გიორგი მაისურაძის დაკარგული კონტექსტები და ფარაფერი და წავიკითხე და ძალიან მომეწონა. ვარ თუ არა ეჭვიანი? არა. ყველაზე მეტად მიშენია ყუილების. რა საფასებ ადამიანში ყველაზე მეტად? სიმართლეს. გიორგი, მაინტერესებს სხეულის რომელი ნაწილი მიგაჩნია ყველაზე სექსუალურად? თეძოები. სექს ვერ შევადარებ ფერაფერს. ყველაზე მეტად ადამიანებისგან წვინს გულგრილობა. ბოლოს უთხარი რომ მიყვარს, არ ვიცი, ჩემსელს ალბათ. ცხოვრებაში ყველაზე მეტად მინდა წარმატებული სამსახიობო კარიერა. Რამდენად კარგი კულინარი ვარ და შემიძლია თქვა, რომ კარგი კულინარი ვარ, ოღონდ ერთ პერიოდი ვამზადებდი და მე მომბეზრდა და აღარ ვამზადებდი. საყვარელი კერძი ლობიო. სასმელი ვისკი. გიორგი, და ბოლოს მაინტერესებს სამომავლო გეგმების შესახებ კითხო, რა საპირებ უახლოეს პერიოდში? Уახლოეს პერიოდში ვაპირებ, არ ვიცი, ну, ვფიქრობ, რომ ვიყო ფორმაში, ჩემთან ცოტა მივხედო, ჩემ რაღაც საინტერესო გამოჩნდეს ჩემ საქმეში და პროფესიაში, რომ რაღაცით გატაცებული ვიყო და რაღაცა ვაკეთო სერიოზულად. ესე იგი კარიერაში ველოდებით სიახლეებს? არაფერს არ ველოდები, მოკლედ რა, ანუ მივდივარ დინებას მიყვარ. დინებას არ მიყვარ, ანუ აი ყოველდღე რაღაცას ვფიქრობ, რომ გავაკეთო, მაგრამ არაფერს არ ველოდები, არავისგან უკვე დიდი ხანია. ძალიან დიდი მადლობა გიორგი, ინტერვიუზე საკმაოდ საინტერესო გამოვიდა და ვფიქრობ, რომ ზაზას ნამდვილად არ გავხარ. ყოველ შემთხვევაში ამ ეტაპზე ესე ვფიქრობ, ამ საუბრიდან გამომდინარე, გისურვებ წარმატებას როგორც პირად ცხოვრებაში, ასევე კარიერაში. დიდი მადლობა, თქვენც ასევე გისურვებ წარმატებას. მადლობა.